Салам, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენ მოგზანება ჩემს არხზე. როგორც ხედავთ, მე წინა ვიდეოდან ვაგრძელებ ისე ვიდეოების ჩაწერას. თუ გამოტოვეთ წინა ვიდეო, აუცილებლად გირჩევთ რომ უყუროთ. ახალი პროდუქტები გაგაცანით, რომლებიც ნინას ბიუტი ფლეისზე დავამატეთ თან ჩემ მაკიაჟით თქვენთან ერთად გავიკეთე. წინა თვეში გესაუბრეთ ბესთსელერების შესახებ, ბესთსელერ პროდუქტების შესახებ დასალური ბაზრიდან და მოგეწონათ ძალიან ეს ვიდეო და მაშინ გამიჩნდა იდეა, რომ მოდით რატომაც არა კორეული ბაზრიდანაც შემოგთავაზებთ იმ პროდუქტების ბესთსელერების სიას, რომლებიც ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოები არიან. არიან პროდუქტები, რომლებიც ყოველთვის ნაცნობი არის და ვიცით, რომ ძალიან კარგები არიან. ამიტომ მოდით დღეს ამ პროდუქტების შესახებ არ გესაუბრებით, რომ ისეთი პროდუქტები, რომლებიც ბევრჯერ უკვე გვიხსენებია, გავიმეოროთ უბრალოდ. ამიტომ ამ ბესთსელერების სიიდან, რომელიც ოლივ იანგის საიტიდან ავარჩიე, შევეცადე, რომ ისეთი პროდუქტები ამემატებინა ამ ვიდეოში, რომლებზეც ფიქრობ, რომ თქვენთვის საინტერესო იქნება. შეიძლება ცოტა უცხო იყოს, ბევრს შეიძლება არც კი გქონდეთ საერთოდ ეს ბრენდები ან ეს პროდუქტები გაგონი. რაც შეეხება თვითონ ოლივ იანგს, ეს კორეული საიტი, რომელიც არის საერთაშორისო, ბევრ სხვადასხვა ქვეყანაში ყიდიან კორეულ კოსმეტიკას. სამწუხაროდ ყველა ქვეყანაში ნამდვილად არ არიან წარმოდგენილი, მაგრამ თანდათან ფართოვდებიან და თითქმის ყველა ქვეყანაში შედიან. დოლარებში შეგიძლიათ პროდუქტების შეძენა და გარდა ამისა აქვს საკმაოდ ფართო ქსელი სამხრეთ კორეაში. მე ვეძახი ოლივ იანგს კორეელების სეფორას. პირველი პროდუქტი, რომელთაც აუცილებლად უნდა დავიწყო, იმიტომ რომ იმდენი ავარდები აქვს მოგებული და ექსკლუზივი და ბესთსელერი და ასე და ასე შემდეგ, ეს ISOE ესეთი ბრენდია და მათი ლაქების, შრამების და მოკლედ ტექსტურის სამკურნალო ბლემიშკი არასაც არის შრატი, რომელსაც არაჩვეულებრივი შეფასებები აქვს, გარდა იმისა, რომ ბესთსელერი, ანუ ბესთსელერი მაინდამაინც იმას ანიშნავს, რომ შეიძლება შემდეგ საიტზე შეფასებები ძალიან ბევრი ქონდეს, ან ყველა 5-დან 5 ვარსკვლავი ქონდეს, ანუ გაყიდვები ერთი თემა და რევიუები, ანუ შეფასებები მეორე მომხმარებლის კიდე მეორე თემა. მაგრამ ეს შრატი არის საკმაოდ საინტერესო, ანუ ალფა არბუტინის შრატია, რომელიც როგორც ისეთ ფერზე არაჩვეულებრივად მოქმედებს და ლაქებზე ზოგადად სახისგანზე, მაგრამ ნუ ძლიერი ალკოჰოლი აქვს, პარფიუმი აქვს, ეთერზეთები აქვს. ამ ხრივ თუ ეს თემა თქვენთვის არ არის, მსგავს ინგრედიენტების პროდუქტები, მაშინ ეს შრატიც არ გამოდის თქვენთვის, მაგრამ თუ ამ ინგრედიენტებზე თქვენს კანს ზოგადად პრობლემა არ აქვს, სხვა მხრივ არაჩვეულებრივი ინგრედიენტების აქვს, ნუ თვითონ არბუტინი რა თქმა უნდა, როგორც ვთქვით, ასევე კალენდულას, ანუ მარიგოლდის ექსტრაქტ შეიცავს, რომელიც ფერზე ასევე არაჩვეულებრივად მოქმედებს. აზიური სენტელა, კარგი დამატენიანებელი და კანის ბარიერისთვის მნიშვნელოვანი ინგრედიენტი, გლიცერინი, ალანტოინი, პანთენოლი, ვილოუ ბარკლის ექსტრაქტი, რომელიც მცენარეა, რომელიც სალიცილის მჟავის ბუნებრივი წყაროა, როგორც ისე, და სალიცილი ზოგადად ფერზე და კანის ტონზე არაჩვეულებრივად მოქმედებს. მოკლედ, ძალიან ძალიან კარგი ინგრედიენტები აქვს. არ მიკვირს, რომ ბესთსელერების სიაშია. შემდეგი არის ამპულა ტონერი, ასე ვთქვათ, ეს მანიო ფაქტორი. ეს ბრენდი მე მგონი არის საქართველოში, უბრალოდ არ ვიცი. საკმაოდ საინტერესო ბრენდია, საკმაოდ მისაღებ ფასად დიდი შეფუთვის ტონერები, შრატები და ამპულები აქვს და ეს მათი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ამპულა ტონერია, რომელიც 400 მილილიტრიანი შეფუთვით არის არაჩვეულებრივი შემოთავაზება. და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ამპულა ტონერში არის ის, რომ არის ფერმენტირებული ინგრედიენტები და ზოგადად კორეულ ბაზარზე ფერმენტირებული ინგრედიენტები ძალიან უყვართ. ეს ფერმენტაციის პროცესი, რომელსაც ინგრედიენტები გადიან, ორმაგად აძლიერებენ ინგრედიენტის ეფექტურობას თქვენს თავის მოვლის რუტინაში. ესა იდეა ზოგადად ამ ფერმენტაციის უკან. ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშეა ეს ფერმენტირებული ინგრედიენტები, როგორც ვთქვით, გარდა ამისა გლიცერინი, ალანტოინი, პანთენოლი, კერამიდების კომპლექსი, ჰიალურონის მჟავა, არაჩვეულებრივი ინგრედიენტები აქვს, გარდა ამისა, რომ კარგად დაატენიანებს სახისკას, ფერზეც საკმაოდ კარგად იმოქმედებს და ნაოჭებზე, ნაოჭების შესავსება არაჩვეულებრივი იქნება და ანტიასაკობრივ რუტინაში ძალიან მოგეწონებათ დარწმუნებული. შემდეგი ტონერი, ზოგადად ძალიან უყვართ კორეაში ტონერები, ამიტომ მომზადეთ, რომ ბევრი უმეტესობა ტონერი იქნება. ეს პროდუქტი ბევრისთვის უფრო ცნობილია, გითხარით რომ შევეცდები უფრო ნაკლებად ცნობილი პროდუქტები ვახსენოთ ხომ, მაგრამ ამას ვერ დავტოვებდი ვერანაირად, იმიტომ რომ კოზარექსის პროდუქტი, რომ მოხდებოდა ბესთსელერების სიაში, დარწმუნებული ვარ თავიდანვე იცოდით. და ეს მათი პროპოლისის ხაზიდან, პროპოლის სინერჯი ტონერი, რომელიც, ნუ არ ვიცი, არაჩვეულებრივი ტონერი, აი
ნამდვილად იმსახურებს თავის ადგილს ბესთსელერების სიაში. 63% არის პროპოლისის ექსტრაქტი და 10% თაფლის ექსტრაქტი. არაჩვეულებრივად დამატენიანებელი, დამცავი, კანის ბარიერის აღმდგენი თვისებებით გამოირჩევა ეს ტონერი. ნებისმიერი კანის ტიპზე თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ აი თუ კანის ბარიერი დარღვეული გაქვთ, დაზიანებული გაქვთ, ბევრი სხვადასხვა, არ ვიცი, ძლიერი ინგრედიენტების გამოყენება გიწევთ, როგორიც არის პილინგი, ან აკნეს ებრძვით და ადაპლენი და ბენზოილის პეროქსიდი და ესეთი ძლიერი უხეში ინგრედიენტების გამოყენება გიწევთ სხვადასხვა პრობლემებს სამკურნალოდ სახის კანს და ბარიერი შეფა დაირღვეს და ზიანდეს კანი გამოშრეს. არაჩვეულებრივი ტონერი ასე დროს თავის მოვლის რუტინაში ჩასართველად ასაკობრივ კანზე გამოსაყენებად არაჩვეულებრივია. თაფს აქვს კანისთვის ძალიან დამცავი და აღმდგენი თვისებები კანის ბარიერისთვის და ასევე როგორც ისეთ თაფლი ანტიბაქტერიული თვისებებითაც გამოირჩევა. მოცერინი, ჰიალურონის მჟავა და პანთენოლი აქვთ კიდევ შეგნით ჩამატებული, მაგრამ დამატენიანებელი ბომბია. შემდეგი ტონერი გაგიკვირდებათ და ესა Round Lab სხვათაშორის ძალიან ძალიან საინტერესო ბრენდია, რომელსაც ბევრი ძალიან კარგი და საინტერესო პროდუქტი აქვს და თანდათან უფრო და უფრო პოპულარულები ხდებიან კორეულ ბაზარზე და მეც ძალიან დავინტერესდი ამ ბრენდით, ხელმძღვანელობაში მყავს. მათი ტონერი არის ერთ-ერთი მათი ბესთსელერი, რომელიც დამატენიანებელი ტონერია რეალურად კანის ბარიერისთვის, აღსადგენად და სატენიანებლად. ნებისმიერ კანის ტიპზე თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ, ასევე მგრძნობი არის კანზე, ძლიერი ალკოჰოლის პარფუმის და ეთერზეთების გარეშეა. ძირითადი მთავარ დამატენიანებელი ჰუმექტენ რაც არის, ესა ბიტენგლაიკოლი, რომელიც ძალიან ცივი კარგი დამატენიანებელი ინგრედიენტია, რომელსაც ხშირად იყენებენ ხოლმე ამ მსგავს დამატენიანებელ ტონერებში, გლიცერინით, პანთენოლით, ალანდოინით. მოკლედ, როგორც ხედავთ, ესეთი დამატენიანებელი ტონერები, რომლებიც ასეთი დიდი შეფუთვებით მოდიან, ეხა ეს არის 500 მილილიტრიანი შეფუთვა. ზოგადად უყვართ კორეაში ესეთი დიდი შეფუთვებით, განსაკუთრებით ტონერები. ამაზე ერთი ვიდეო უნდა ჩავწერო, დიდი ზომის შეფუთვით პროდუქტები, რომლებშიც ღირს თანხის ინვესტირება და მოგებული რჩებით ხოლმე. ესეთ დიდი ზომით თუ შეიძენთ ამ პროდუქტებს, კარგი იდეა მომევიდა. ეხა ჩაინიშნეთ, მეც ჩავინიშნე, იქნება ეგ ვიდეოც და ამ ტონერსაც შეეხება კიდე, მომეწონა ძალიან და თქვენი არის და მეც 180-ზე მეტი შეფასება აქვს და 5-დან 4.9 ვარსკვლავი აქვს. შემდეგ ბესთსელერზე სხვათაშორის გესაუბრეთ კიდეც ჩემს წინა ვიდეოში და გითხარით, რომ ძალიან მომწონს ეს პროდუქტი და ძალიან მინდა, რომ დავტესტო. ძალიან ძალიან კარგი რეთინოლის შრატი ინისფრისგან, რომელსაც აქვს არაჩვეულებრივი შეფუთვა ფამფით, რაც იცით, რომ რეთინოლისთვის ხშირად მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ საკმაოდ ისე ხანგრძლივი დროით სტაბილურობა შეინარჩუნოს პროდუქტმა. ფორმულაციის მხრივ ძლიერ ალკოჰოლის პარფუმის და ეთერზეთების გარეშეა, შესაძლო გამაღიზიანებლებს არ შეიცავს. ასევე საკმაოდ დაბალი პროცენტული მაჩვენებლით შეიცავს რეთინოლს, რაც იმას ნიშნავს, რომ პროდუქტი დამწყებთათვისაც ძალიან მეგობრული იქნება, თუ ახლა იწყებთ რეთინოლის გამოყენებას და გეჭვებათ, რომელი რეთინოლით დაიწყოთ, რა დატესტოთ, გაღიზიანება არ გამოიწვიოს თქვენი კანი, როგორ მიიღებს და შეეჩვევა. არაჩვეულებრივი არჩევანია. ასევე იმათთვის, ვინც მაგალითად 0.2-0.5%-იან რეთინოლს უკვე იყენებთ, თქვენთვისაც არაჩვეულებრივი არჩევანი იქნება, იმიტომ რომ სტაბილური, ძალიან კარგი რეთინოლია, შეგნით ფორმულაცია, შეფუთვა, ყველაფერი არის არაჩვეულებრივი, ამიტომ დამიჯერეთ, უკან გადადგმული ნაბიჯი არ იქნება რეთინოლის მომხმარებელი, თუ ხართ უკვე გარკვეული პერიოდის მანძილზე. ვიწყებთ გლიცერინი, ბიტენგლაიკოლი, ნიაცინამიდი, ზესუმზირის ზეთი, ალანტოინი, სოიას მარცვლის ზეთი, ევიტამინი, აზიური სენტელა, რეთინოლი, კერამიდების კომპლექსი, ჰიალურონის მჟავა, საცარი ინგრედიენტები აქვს. რაი რეთინოლის გამოცრომა შეიძინოთ თუნდაც ასაკოვანი კანისთვის, კანის დასატენიანებლად, კანის ბარიერისთვის. არაჩვეულებრივი შრატის დანამატი იქნება თქვენს თავის მოვლის რუტინაში დამჯერ. შემდეგი ბესთსელერი, ეს პროდუქტი უკვე მიჩვენებია თქვენთვის ჩემს წინა ვიდეოში, ჩემ თავის მოვლის რუტინა გაჩვენე ზაფხულისთვის და იქ ვახსენე, რომ დავასრულე ამ ამპულის გამოყენება. ესა მადაგასკარის სენტელა, Skin 1004. რამე უნდა მოიფიქრო ამ ბრენდისთვის ქართულად? მართალი რომ გითხრათ, ახლა აქ ინგრედიენტების სიაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, მეორე, იმიტომ რომ 100%-ით აზიური სენტელას ამპულა.
ჩულებრივ დამატენიანებელი ეფექტი აქვს, ძალიან სასიამოვნო, ძალიან სასიამოვნო არბილებს სახის კანს. საერთოდ არ მიგვიჭირს, რომ ბესთსელერების სიაში მოხვდა. ნებისმიერი კანის ტიპზე თავისუფლად შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. აძლიერებს კანის ბარიერს, კანს ამშვიდებს, ატენიანებს. ძალიან სასიამოვნოა ნებისმიერ დამატენიანებლის ქვეშ გამოსაყენებლად. არიწებება, არიქერცლება, საკმაოდ სწრაფად შეიწოვს სახის კანი. მოკლედ, არჩეულებრივი ამპულა. ზოგადად ამ ამპულამ შემოყვარა აზიური სენტელა. შემდეგ ბესთსელერი არის გამწმენდი რძე, სამეიკაპ ფრემ, რომელიც საკმაოდ ცნობილი ბრენდია, ბევრი კარგი პროდუქტი აქვს სხვათა შორის და ეს რძე არის ნამდვილად მათი ბესთსელერი, არა მხოლოდ ოლივიანგის საიტზე, არამედ თვითონ ბრენდის ბესთსელერიც არის. ესა გამწმენდი რძე ორი ერთში, ასე ვთქვათ, მაკიაჟსაც შორებს და ფორების წმენდასაც აკეთებს, თუ ორმაგი ორსაფეხურიანი წმენდა მაინდამაინც თქვენ თემა არ არის, მაგრამ ისეთი გამწმენდია, რომ ამის შემდეგ რაიმე მსუბუქის გამოყენებაც შემდეგ თავისუფლად შეგიძლიათ, ანუ თქვათ ზეთის, ბალმის, მინერალური წყლის ჩანაცვლება შეგიძლიათ ამ გამწმენდი რძით. ოღონდ მაკიაჟზე განსაკუთრებით წყალგამძლე ლაინერი ან წყალგამძლე ტუში ან რაიმე მსგავსი თუ გისვიათ, მაინც 100% დარწმუნებული ვერ იქნებით, რომ პანდას თვალებს არ დაგიტოვებთ. ეგეთი ძალიან ძლიერიც არ არის, როგორც მაგალითად არის გამწმენდი ბალმი, რომ ყველაფერი ასე ერთიანად დაშალოს. მაგრამ ისეთი დღეებისთვის, როცა არ ვიცი, ტუჩსაცხი გისვია, თქვენ ასე ესეთი მსუბუქი თვალის წარბი, ცოტა ბრონზერი და ასე შემდეგ, ან თუნდაც თქვენი SPF-ი, რომელიც რამოდენიმე ფენა კარგად გაქვს დღის განმავლობაში საღაზე გადატარებული, ასეთი რაღაცების ჩამოსაშორებლად არაჩვეულებრივი პროდუქტია. თან ისეთი დამატენიანებელი ინგრედიენტები აქვთ, ხაი ზეითუნის ზეთს შეიცავს, მზესუმზირის ზეთს შეიცავს, გლიცერინი, კერამიდების კომპლექსი, პანთენოლი, ალანტოინი, ჰიალურონის მჟავა, ვიტამინი, არგინინი, აი ძლიერი ალკოჰოლის გარეშეა, ბერგამოტის ზეთს შეიცავს, ანუ ოდნავ ციტრუსოვან ზეთს შეიცავს, რომელიც ეთერზეთია, მაგრამ ნუ ერთ ჩამოსაბანი საშუალებაა, თან ძალიან ქვემოთ არის ინგრედიენტების სიაში, ამ გონია რომ მაგან შეგაწუხოთ და ძალიან კარგია, თუ მშრალი კანი გაქვთ, გამშრალი კანი გაქვთ, არაჩვეულებრივი pH დონე აქვს 5.5, მოკლედ აი თქვენ ხა ყოველდღიურად ორმაგი წმენდა არც გჭირდებათ და არც არის მაინდამაინც თქვენი თემა და ამისთვის დრო არა გაქვთ. არაჩვეულებრივი ჩანაც პროდუქტი ახლა არ მიყვეს საერთოდ რომ ბესთსელერების სიაშია. ეს არის პროდუქტი, რომელიც ძალიან მიდარა ჩვენ ონლაინ შოპში დავამატო. ახლა მიხვდებით რატო. ერთი როვექტინია და ნუ როვექტინის ხარისხი არაჩვეულებრივია. ეს არის ესენს ლოსიონი, ანუ ესენსის ტონერის და ლოსიონის გაერთიანება ტექსტურის მხრივ, ანუ ძალიან თხელი და ძალიან თხევადი არ არის, როგორც წყლის ტონერები. ოდნავ უფრო სქელი ტექსტურა აქვს მსუბუქი ესენს ლოსიონის. ინგრედიენტებს რაც, ანუ ფორმულაცია არის ძლიერ ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე, ანუ ნებისმიერი კანის ტიპზე თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ, ასევე მგრძნობი არის კანზე. ინგრედიენტებს რაც შეეხება, გვაქვს გლიცერინი, გვაქვს ნიაცინამიდი, ჰიალურონის მჟავა, ალანტოინი, პანთენოლი, არგინინი, ძირტყვილას ექსტრაქტი, აზიური სენტელა, კოფეინი, წვანე ჩაის ექსტრაქტი. ზოგადად პროდუქტი, რომლითაც როვექტინი გახდა პოპულარული. ბევრი პროდუქტია, რომელიც უცებ გამოჩნდება ხოლმე ბაზარზე, კარგ პიარს გაუკეთებენ, სწორ ინფლუენსერებს გაუგზავნიან ხოლმე უფასო პროდუქტებს და 2-3 თვის განმავლობაში ძალიან პოპულარულია. ხოლმე ყველა ამაზე საუბრობს, ყველა ამას ყიდულობს, მე ყველას ავიწყდება ხოლმე. არა არ შემთხვევაში, როცა პროდუქტი წლების განმავლობაში ბესთსელერების სიაშია, როცა ბრენდი აიღებს თავისი ასორტიმენტიდან და პირიქით სხვადასხვა ზომის პროდუქტებს გთავაზობთ და ამ პროდუქტის ბაზისზე შემდეგ კრემებს და ლოსიონებს და გელებს და ასე მთელს ხაზს აგებს ხოლმე, ეს უკვე ნიშნავს, რომ პროდუქტი რეალურად ბესთსელერია და რეალურად იმსახურებს ასეთ კარგ შეფასებას. ოო, შემდეგ პროდუქტს რაც შეეხება, ეს ახლა მაქვს, ეს ჩვენს შოპშიც შეგიძლიათ შეიძინო. ესა ნიდლი და მათი ტონეფაც, ანუ ტონერის ბამბის დისკები, ფირფიტები, რომელიც თან ექსფოლიაციას აკეთებს და თან კანის დატენიანებას, რომელშიც გახლავთ 60 ფირფიტა, რომელიც ამ ტონერის წვენში არის მოთავსებული და გაჟღენთილი. ამიტომ გესაუბრეთ უკვე ამ პროდუქტის შესახებ ინსტაგრამზე წინა ვიდეოში, რომ არ მინდა ხა ძალიან გავწელო და ძალიან კიდევ ერთხელ ყველაფერი თავიდან გავიმეორო, მაგრამ მოკლედ ვახსენებ, რომ ჩაგინაცვლებთ
ჩვენს ყოველდღიურ ტონერს, გააკეთებს განის მსუბუქ ექსფოლიაციას, ნებისმიერი განის ტიპისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ. საკმაოდ ინოვაციური პროდუქტია და როგორც ვამბობ, მალე დაინახავთ, რომ ბევრი დასავლური ბრენდიც დაწყებულია უკვე პროცესი, მაგრამ მალე განსაკუთრებით ყველა დასავლურ ბრენდსაც ექნება მსგავსი ტონერები, შრატები, ესენსები, ესეთი ბამბის დისკის ფორმით. შემდეგი ბესთსელერი არის მზისგან დამცავი კრემი, ესეც Roundup არის და მათი კრემ რიჩ მზის დამცავი. რიჩ კრემი, რომელიც თან მზისგან დამცავია, SPF 50 პლუსი ფართო სპექტრის დაცვით. ესა SPF მთლიანად ქიმიური ფილტრებით, ანუ არანაირად თეთრო პალს არ ტოვებს სახის კანზე, არის ძლიერი ალკოჰოლის პარფუმის ეთერზეთებს გარეშე. რეალურად ნებისმიერ კანის ტიპზე შეგიძლიათ გამოიყენოთ, უბრალოდ მატ ეფექტი არ აქვს ახლა, ამიტომ საკმაოდ დამატენიანებელი ტექსტურა აქვს, ამიტომ შეიძლება რომ ცხიმიან კანზე მაინდამაინც არ მოგეწონ. არაჩვეულებრივი ინგრედიენტები სია აქვს ახალი თანამედროვე თაობის ქიმიური ფილტრებით, რომლებიც ფართო სპექტრის დაცვას გვთავაზობთ: ნიაცინამიდი, ასკორბინის მჟავა, ვიტამინი, ადენოზინი, გლიცერინი, ჰიალურონის მჟავა, ალანტოინი. თქვენს დამატენიანებელსაც რომ თავისუფლად ჩაანაცვლებს, აი ორი ერთში პროდუქტი, დატენიანება პლუს მზისგან დაცვა, აი ესეთი SPF. და SPF-ები, რომლებიც, არ ვიცი, ნომერ პირველია მე მგონი კორეაში 2022 წელს, არის დოქტორ ჯის SPF-ები. ერთი არ შემიძლია რეალურად გამომდინარე, ერთ-ერთი პირველები არიან. ფასიდან გამომდინარე, შედარებით ყველაზე ძვირებიც, როცა SPF-ებს ეხება საქმე კორეულ ბაზარზე, მაგრამ ფორმულაციიდან და ინგრედიენტებიდან გამომდინარე, ასევე ერთ-ერთი საუკეთესოები. ეს არამხოლოდ მომხმარებლის შეფასებიდან, არამედ სხვადასხვა პროფესიონალების და ლაბორატორიების და ასე ამხრივ შეფასებითაც არაჩვეულებრივი მონაცემები აქვთ. კორეელების ერთ-ერთ ფავორიტ SPF-ებს აკეთებს ეს ბრენდი, უნდა ვთქვან ამბებით, Nina's Beauty Place და სხვათა შორის, და ბევრად უფრო ბიუჯეტურს, ვიდრე Dr. G არის. ესა ინისურის წყალგამძლე SPF-ი, SPF 50 პლუსი, რომელიც ჰიბრიდი SPF-ია, ანუ შერეული ფილტრებია, როგორც ქიმიური, ისე მინერალური ფილტრებით არის დამზადებული, რა თქმა უნდა ფართო სპექტრის დაცვას გვთავაზობს და რაც მთავარია წყალგამძლეა, რაც ეხა ზაფხულის ცხელ სეზონზე საკმაოდ მნიშვნელოვანია. ძლიერ ალკოჰოლის გარეშეა, მაგრამ პარფიუმს შეიცავს, ამას მიეკუთვნება ყურადღება, თუ ეს თქვენი კანისთვის მნიშვნელოვანია. საკმაოდ ისეთ მატ ეფექტს ტოვებს სახის კანზე, ცხიმიანი კანისთვის თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ და ჩემი დედაშვილი იყენებს სხვათა შორის, რომელსაც საკმაოდ დიდი ცხიმიანი კანი აქვს და ძინა დღეს მეუბნებოდა, რომ ტონალურის ქვეშ დაჭდა არაჩვეულებრივად, რომ ძალიან ძალიან მომეწონა. ცხიმიან კანზე, როგორც ამბობს ხოლმე თავის ცხიმიან კანზე, პრობლემა ყოველთვის არის ის, რომ ერთ საათში უკვე ტონალური პრიალს იწყებს და ერთადერთი შემთხვევა იყო, რომ SPF-ი არ აპრიალდა და არ აიზილა მზიან ამინჩი ტონალურის ქვეშო და მოკლედ ძალიან მოეწონა და პირადი რეკომენდაცია გადმოგცათ, მოკლედ თუ რაიმე მსგავს ეცებთ. მე მგონი ბევრ პროდუქტზე გესაუბრეთ, მაგრამ ეხლა ცოტა ისეთ სხვადასხვა კატეგორიიდან რამოდენიმე პროდუქტს ვახსენებ. აი მაგალითად სხეულისთვის დამატენიანებელი ლოსიონის კატეგორიაში ერთ-ერთი ბესთსელერი გახლავთ, დერმაბის სხეულის დამატენიანებელი ლოსიონი. კიდევ ერთიც არიან ცნობილები, არის ის, რომ საკმაოდ დიდ შეფუთვებში აქვთ ხოლმე თავიანთი პროდუქტები. ამ შემთხვევაში გვაქვს დამატენიანებელი ლოსიონი, რომელიც გლიცერინის ბაზაზეა დამზადებული. ასევე შის კარაქ შეიცავს, ზეითუნის ზეთ შეიცავს, ალანტოინს, პანთენოლს, ამინოასიდების კომპლექს, ძლიერი ალკოჰოლის გარეშეა. პარფუმი და ეთერზეთები აქვს, მაგრამ ნუ სხეულისთვის პროდუქტში პარფუმი და ეთერზეთები დიდი პრობლემა არა. არ მიკვირს ინგრედიენტებიდან გამომდინარე დატომარი ბესთსელერების სიაში თან იმხელა შეფუთვაა. ეხლა აქ ფასდაკლებაშია ოლივიანგს $15 იღებს, არ არის 202 თითქმის რამდენი 260 მილილიტრიანი შეფუთვისთვის არს $15 არ არის ძვირი, მაგრამ ეხა $10 დააქვთ. არ მიკვირს რომ ბესთსელერების სიაში, ამიტომ რომ ბევრი შეძლებს რომ შეიძინოს და თან ინგრედიენტებიდან გამომდინარეც არაჩვეულებრივი შემადგენლობა აქვს. შამპუნებში მაგალითად თმის ცვენის საწინააღმდეგო შამპუნი ლაბოეიჩისგან არის ბესთსელერების სიაში. სხვადასხვა ვერსიები აქვთ ამ შამპუნის, არის სიცივის ეფექტით სკალპზე, არის სკალპის გამაძლიერებელი, ანუ რეალურად ყველა თმის ცვენის საწინააღმდეგოა, ოღონდ კიდევ დამატებით სხვადასხვა ეფექტებიც მოყვება მოკლედ შამპუნს. ძლიერი ალკოჰოლის გარეშეა, ნუ ეთერზეთები აქვს ახლა. ასეთ შამპუნების სუნები იმდენად ალკანელია, რომ არ მიგვირს, რომ
ეთერზეთები აქვთ ჩამატებული. საკმაოდ მსუბუქი, საშუალო და მსუბუქი სიძლიერის სულფატები აქვს შიგნით. თან ძლიერ ალკოჰოლს არ შეიცავს, ანუ არ გამოგიშრობთ თავის ქალას, რამაც შეიძლება კიდევ დამატებით მის ცვენა გამოიწვიოს. აქვს საკმაოდ კარგი ლიპიდების კომპლექსი, კოფეინი. კოფეინზე ნუ ამბობენ, რომ თმის ცვენას ამცირებსო. ამ ხრივ იყენებენ ხშირად კოფეინს შამპუნებში, რომ თმის ცვენის საწინააღმდეგო არის კარგიო. როზმარინის ზეთიც აქვს. როზმარინი ქვია ქართულად? მაგის ზეთი. სხვათაჭერის როზმარინი ერთ-ერთი საუკეთესო ზეთია თმისთვის. ვიცი რომ ბევრი მას იყენებს, რა ქვია მას, ზეითუნის თუ რა, ზეითუნს. ხო, მე მგონი ბევრი რაღაცას საკმაოდ მძიმე ზეთს თმაზე. ველმერე თმა გამისცხელდა, თმა კი არ გაგისცხელდა, ზეთი აღარ ჩამოდის თმიდან უკვე და გასცხელდა თმა ხო ამ ზეთით. ბევრი კოფეინი მაქვს მიღებული ეს წინა ვიდეოში. ხო, ერთი ხო დამცარი, ახლა ამ ვიდეოში მეორე დამცარი. მაკიაჟს რა შეეხება, რომენდ არის ბრენდი, რომელიც საკმაოდ პოპულარულია, საკუთრებით მათი ტუჩსაცხები ხშირად ხედავ ხოლმე სხვადასხვა ბესთსელერების სიაში. აქვთ მატ ეფექტით, აქვთ გლოს ეფექტით, ფერების მხრივ ყოველთვის ძალიან კარგი არჩევანი აქვთ და არ მიგვერს, რომ ბესთსელერების სიაში არიან. და კიდევ რაც აქვთ ძალიან კარგი არის მათი თვალიჩრდილების პალიტრები. ზოგადად ძალიან მომწონს კორეული თვალიჩრდილების პალიტრა, რომ მე არ ვარ ადამიანი, რომელსაც ასე ყოველდღურად შეუძლია ძალიან მუქი და პიგმენტით ძლიერი თვალიჩრდილების გამოყენება. ამიტომ კორეელებსაც არ უყვართ ეგ, მათი თვალიჩრდილების პალიტრები არის საკმაოდ მსუბუქი ყოველთვის, ძალიან ნეიტრალური, თბილი სასიამოვნო ფერებით, რომ აი მათი კანის ტონს მოერგოს ხოლმე, მეტყვი, რომ ძალიან ღია კანის ტონი აქვთ. ამიტომ ჩემს გემოვნებაშიც იდეალურად ჯდება ხოლმე მათი თვალიშილების პალიტრები და ამ ბრენდს, რომელიც საკმაოდ კარგი არჩევანი აქვთ. მინდა სხვადასხვაგვარად რამოდენიმე მათი პალიტრის დამატება ნინას ბიუტი ფრეისზე, იმიტომ რომ მომწონს ძალიან, ძალიან კარგი არჩევანი. უბრალოდ არ ვიცი ახლა ქართულ ბაზარზე იქ რა ადგილობრივ ბაზარზე იმდენად დიდი და ფართო არჩევანია თვალიშილების პალიტრების და წნებული ვარ და თქვენთვის ყველასთვის ენდანად ხელმე საწდომი, რომ არ ვიცი ახლა დაგაინტერესებთ თუ არა, რომ ჩვენთან ონლაინ შოპში რაღაც მსგავსი პროდუქტი გამოიწეროთ. ამიტომ მართალია რომ ვთქვა ცოტა თავის შევიკავე, მაგრამ თუ გაინტერესებს და თქვენთვის საინტერესო თემა არის, სიამოვნებით დავამატებ მათ თვალიშილების პალიტრებსაც და თუჩსაცხებსაც, იმიტომ რომ ძალიან ძალიან კარგი ხარისხის პროდუქტები აქვთ. და რაც მიყვარს მათი თვალიშილების პალიტრები ზოგადად კორეაში, აი ლიკვიდ შიმერებს თუ იცნობთ, რომლებიც ცალცალკე იყიდება ხოლმე, ელფს აქვს, ან ძვირადღირებულ ბრენდებს, აი ორივე მხრივ იპოვით, ბიუჯეტურ ბრენდებშიც და ძვირადღირებულ ბრენდებშიც. ასეთ ხევადი გლოსის მსგავსი შიმერები, რომელსაც მე თქვენს ჩვეულებრივ თვალიშილზე ზემოდან ატარებ. აქვს ეს შიმერი, სიმციმა, გლოუ ეფექტი, ჰაილაითერის ფუნქციას ასრულებს მოკლედ და ან კიდევ უფრო აძლიერებს ფერს და თან გლოუს და შიმერს, ან სიმციმა ფერს აძლევს. შიმერი ფერები არა, რომელიც ჩვეულებრივ თვალის პალიტრას მოყვება ხოლმე, ეს სხვა თემა არის. გლიტარაც არის, ანუ აი ტექსტურას როცა გრძნობ სიმციმა ნაწილაკების. უბრალოდ ყველა ბრენდი ყიდის ცალკე და საკმაოდ ძვირად. მართალია რომ გითხრათ, აღარ ვაკეთებ ხოლმე დახეზინოსებას, ამიტომ ეს ხშირად არ ვიყენებ და ძვირი გამოდის რეალურად. კორეელებს აქვთ პრეს ფორმით, ანუ მშრალი დასაპრეს თვალიშილების პალიტრებში ჩამატებული და რეალურად თვალიშილის პალიტრის ფასში ავტომატურად იღებთ ამ პროდუქტს. მე ვფიქრობ, რომ კორეული თვალიშილების პალიტრები ამ ხრივ ფასიდან გამომდინარე უფრო უკეთესი ინვესტიცია გამოდის, ვიდრე დასავლური ფასი. რაცაა კიდე ძალიან პოპულარული ამ ბოლო დროს არის, რა თქმა უნდა, ფრჩხილები. ამ ბოლო დროს განსაკუთრებით პოპულარული გახდა დასაწებებელი ფრჩხილი, რომელსაც UV ლამპა არჭირდება. ლამპა? აქ ეხა ზუსტად რომ თანოთ ქართულად საცხობ, ანუ UV საცხობს ეძახიან. შილაკს რითიც იკეთებენ ხოლმე, ოღონდ ეს შილაკი არ არის ამაში თვითონ იწებებს ახშტო, უბრალოდ მე დეფა UV ლამპაში, რომ გამაგრდეს ეს ფრჩხილი, რასაც ახში შენ თვითონ იკეთებ და ამისთვის სპეციალისტი აღარ გჭირდება. ნუ ეს ხო ძალიან პოპულარულია და ამ ბოლო დროს კიდე პოპულარული გახდა ესეთი დასაწებებელი ფრჩხილები, რომლებსაც ეს UV ლამპე აღარ სჭირდება. აქვთ რაღაც ისეთი პატარა წებოვანი ნაწილი ქვეშ, რომელსაც ჯერ იმას იწებებ ფრჩხილზე და შემდეგ ზემოდან ამ ხელოვნურ ფრჩხილს აწებებ ზემოდან, ანუ ის რაღაცა პატარა დამცავ ბარიერს ქმნის ამ ხელოვნურ ფრჩხილს და შენს ფრჩხილს შორის და თან
წებოს ფუნქციასაც ასრულებს და თან ძალიან მარტივი მოსაშორებელია. შემდეგ UV-ს განსხვავებით, რომელსაც ეს UV ლამპა სჭირდება, მაგრამ საქართველოში რომელი უფრო პოპულარულია? ვიცი რომ შილაკი ძალიან პოპულარული იყო ჩემს დროს. კარგით, მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. მოვრჩი, რა თქმა უნდა, ამ საიტს მილიონობით ბესთსელერი აქვს, მეგონი. ძალიან უამრავი ბრენდი აქვს მოკლედ საიტზე და რა თქმა უნდა, ყველა ბრენდიდან რაღაცა ხვდება ხოლმე ბესთსელერების სიაში, ამიტომ საათობით გაიწელება ახლა ეს ვიდეო, ამიტომ მოდით აქ შევწყვეთ. თქვენს თუ გაქვთ რაიმე საყვარელი ფავორიტი კორეული პროდუქტების, სიამოვნებით გაგვიზიაროთ კომენტარებში, მეც შევარჩიე შეიძლება ჩვენი ონლაინ შოპისთვის რაღაცა. თქვენ მოგწონთ და გაინტერესებთ, რატომაც არა. დღეს ეს ვიდეო სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან იყავით.